კაცების სპონსორია კრისტალბეთი. მუდამ ნომერი პირველი. გამარჯობა, მოგესალმებით. ტრადიციულად შაბათია 21 საათიდან 20 წუთი. 20 წუთი მიკარნახეშენ. საქართველოს პირველ აღხსევარ. საქართველოს პირველ აღხსევარ. კაცები, არ მეგონა ამის გახსენება სადაც ჭირდება. მე უკვე დათო, წავედი უკან. კაცობაში? ყველაფერში. მაშინ და ჩვენი სპონსორია კრისტალბეთი. კი, მომიჭახუნე. როგორ ახართ? სანამ ახალ ამბებზე გადავალ. კარგად, მადლობა, მადლობა. შენ როგორ ახარ, გიორგი? კარგად. დღეს თუ არ გაციუდა? დღეს არ გავცივდი, მაგრამ ცუდად ვიყავი დიდით. კინოში ხო არაპირებ რომ ფილმზე წასულოს? არა, კინო არ მიყვარს მე. ეს უფრო კლუბები. არა, კინოს გარდა ბევრი სხვა სანახაობა იქნება, როგორც გვირდებიან და ამიტომ გეკითხე. ეგ სანახაობებიც არ უყვარს კიოს? პირიქით, ეს ეტენება ხოლმე და იქ უყურე. ე მაგის ხურება მიყვარს ტელევიზორში. აა, იმიტომ რომ იმ ქართველი ჟურნალისტის ხმა თუ არადევს, ისე კი არ არის. შოუ საინტერესო. აი ახლა გამოჩნენ ვასაკა. ეხმარო ედება უკვე. უკვე უკვე განგაშია. კაი, გადავიდეთ ახალ ამბებზე. მოცა ნახე. წინა გადაცემის მერე იგორი დაგვჭა ისე და ცხვირი მოძრა. აი შენი გაკეთებული ცხვირი მოლპა. მათხოვეთ ერთი წამით იგორი. და გივით არ გამაძეს და იმს გაკეთე. მე უფრო მაიკლ ჯექსონს ვიტყოდი, მაგრამ ხო, უცხირო თუ მაიკლ ჯექსონია. ხო და სანამ სანეპიც ადგური და გვაჯარიმებს ხორ გადავაგდო. მაქსისტებმა მორიგი აქცია გამართეს მერიასთან. ისინი აცხადებენ, რომ პატრულის თანამშრომლები მათ სტუდენტებს, ანუ მგზავრებს ჩამწრელ კითხვებს უსვამენ და ცდილობენ ათქმევინონ, რომ სწავლის ნაცვლად მგზავრები არიან ისინი, მგზავრობენ ამ ყველაფერს ლექტორების, ანუ მძღოლების დასასჯელად აკეთებინებენ. ისე ხა ცოტა ეს ლექტორების ბრალიც არის. ხო, ისე კარგად ვერ ამზადებენ. ფაქტიურად ხა რო გადახვე, დიდგორის ბრძოლა 1821 წელს იყო, ეგ მაინც ხომ უნდა იცოდეს, არა? იმას არ გეუნები ხა რო რაღაცა გიორგი მეცხრე რომელსაც გადადგა და აკ რატო? ეგ უკვე ჩამჭრელი კითხვაა, კი ბატონო, მაგრამ ფაქტიურად პატრული არის გამოცდა რა. გამეცადინებენ და თუ ჩააბარე, შუალედური გამოცდა. ხო, მაგრამ აქ სხვა რაღაცა. პატრული კი არ უნდა აჩერებს. განათლების სამინისტრო მინისტრი იმდენია პრინციპში კი ეყოფიან მაგას. ხო, განათლების სამინისტრო აჩერებს შმაქს, აბა როგორ მიდის სწავლის პროცესი? თუ არაფერი არ იცის, მგზავრი ხარ. შენ მგზავრი. შეიძლება რომ მგზავრი ჩარჩეს ტაქსში. საშემოდგომო თუ. ხო, აი მივიდა დანიშნულების ადგილას და აღოპი. დატრიალ და შმაქსი და წავიდა მეორე წრეზე. კი ბატონო, გაიგე, გავიგე. აბა რა გაიგე? ვერაფერი ვერ გაიგე. მაგარი ციგნია შემოდებული. ისტორია. ეს შმაქსი დინახ, მაგრამ მანქანი დადიხარ რა ნახავ. მე ვიმზავრე. მართლა? იმეცადინე? ხო. რაზე გელაპარაკე? ეს იყო რაღაცა ღია გაკვეთილი. არა, მეცადინებენ, ხო საერთოდ? არა, ვისაუბროთ ზოგადად განათლების სისტემაზე და ასე შემდეგ. იტყუება რაღაც. ვიტყუება, როცა დავაჩერე ინსტინქტურად დაუქნი ხელი ის რომ დავინახე რა. გამიჩერა. გამარჯობა, თიქამდე მიხვალ. მიღიმის. რა იყო მეთქი? მე ტაქსი არა ვარ. მე შეხედე შმაქსი იყო. დავჯექი და აბა დაიწყეთ ხო მე ხარ. რა საგანზე გინდა ვისაუბროთ? აა, ისე ასარჩევად იყო? ხო, ნუ. მთქი რა, რაში ძლიერი ხარ? და ანუ რაღაცა ისე ვისაუბროთ და მე გადავიხადე იმ სემესტრის ფული და ბიჭო, მე შემხდა ერთხელ ეგეთ ტაქსისტი რა. ფათაშორის უფრო იაფი იყო ვიდრე ის თეთრი ტაქსი. ვიდრე ზოგიერთი კომერციული სასწავლებელი, ესე უნდა თქვა. ამსტერდამის ის რო ქონდა მაისური 1531 ეწერა, ეთქობა ამსტერდამის დაარსების წელია და ეს ტაქსისტი მიყურებს და ჰე, 153. აი ხა ის ბოლო ის რო არ იყოს, ერთი რო არ გეწერო, 153 გაწერი. ხო, მეთქი. იცი ეგ რა რიცხვი? აი რა რიცხვი. ეგ არის ტრიანგულარული რიცხვი. რას ნიშნავს? და მომიყვა რა ესე რო გაყო, ამას მიუმატო ეს ის ეს 153 გამოდის ის ეს 153 გამოდის ის ეს ეს ეს. ნუ კაი, მეთქი მათემატიკოსი.
ბიბლიაში ძარი ნახსენების ბიბლია სადა? აი იესომო 153 თევზი დაიჭირაო სადღაც. ძალიან სასიამოვნო. მან დამთავრდა თუ ჩვენ ორგანიზაციაში ხوار გაწევრიანდებიო, ხوار მოაყოლა. პატარა ბუკლეტიც ხوار გაჩუქა. ხო და მერე მითხრა რომ დაიკრიბებით ახლა ახლა. 153 იანები. ხო და მერე მოაყოლა რა ეგ სტალინი 53-ში რომ მოკლეს და ის რაღაც 153-ზე ქონდა ის სამყარო აგებული რა. ის რა ჩაგეცო რა საპირებდა? სხვა ციფრებზეც იყო. ალბათ ხო რაღაცა ექნება. და რო ჩამოხედი ტაქსი იყო ნომრად 153. კი. რო ჩამოვედი გამოგად მომყვა, აი გაჩვენებ ჩემი მანქანის ნომერსო 153 ქონდა, საბარგული გახადა და ციცილები ყავდა საბარგულში. 153 ძალი. რაღაცას ღაპაც ყო და ის მარტო. და ამ დროს გამოგეღვიძა, აი ეს უხდება. არ გამომეღვიძა. ციცილები ყავდა? კი. რატო? და დათვალა, შემოდგომა იყო, დათვალა და 153 მიყვარსო. ციცილები. პოიცა. ერთი წამი. უმი ციცილები იყო? ცოცხალი ციცილები. უმი რას ქვია, აი. შეწორვაკლია. არის ცოცხალი და დაკლული, უმი რას ქვია. აი, ცოცხალსა და დაკლულს შორის აუცილებლად არის პატარა უმი. რაღაც 15 წუთი მაინც არის უმი. სად ღამები კრიბებითო და ამ ციცილების მისგან რამეს ვაკეთებთო, ხერფს შეწირვასო თუ ვინ? არა, ესე უბრალოდ მიყვარს. ეტყობა სადაც მიყავდა. და მე სახში ვავედი და გუგლია 53 და მართლა არის რაღაცა ესეთი რიცხვი. 53 იყო მომ. და მასმერე შენ ცხოვრება შეიცვალა. რაღაც ეგეთი უნდა. მასმერე ის ტაქსისტი აღარ მინდა. ის ტაქსისტი არ მინდა. ის მაისური მართლა არ მინახავს ამაზე. არა, ხო და რაღაცა ის მისტიური ისტორია არის. ტაქსისტი რო ციცილას გაჩვენებს უკვე ეს მისტიურია. მანამდე რო აღარ დაუფიქრდეთ რეებზე ილაპარაკეთ. იმაისურზე მეორე ისტორიაც ქონდა, ოღონ ის უკვე ავტობუსის მძღოლს. საცაცილო არა. ერთ ჩვენ თანამშრომელს ეს საცაცილო იყო. ანუ რო იცოდეთ რა გველოდება. ის ის დრამა ფილმის ის არ. აბა გამოუჩინე. ერთ ჩვენ თანამშრომელს მოსწონდა და მაჩუქე უნე. მე ზოგადად კეთილია რა ვარ. და ხელგაშლილიც არ მეთქმის და მეუთხარი რომ მაგრამ რატომღაც იმ დღეს რაღაცა გააფორა მეუთხარი რომ ჯერ არ ამეთქი აი მე ერთი წამი ეს ტაქსისტის ამბავი უკვე მომხდარია აი ეს მაინტერესებს არა არა მგონი აი რა კიდე თქვა იყო კარგი იყო დათო კარგი იყო მერე ხო და მეუთხარი ცოტა ბოროტულად გამომივიდა რომ ეხა ვერა და მერე გაჩუქებ როდის მერე აი დაძვერდება და სიგარეტით ამოიწება და რაღაც გაუბედურდება მეთქი და წავიდა გულდაწყვეტილი და მერე ის ძალიან მაღალ თანამდებობაზე აღმოჩნდა ტოტახანში და ვეღარაფერს ვეღარავთო ანუ დრამა აქეთკენ წავიდა ხო აქეთკენ წავიდა რაღაცა ხუთლარიანი მაისურის გამო ამხელა ეს ტენდერი მაქვს გიცადებული ხო? ანუ ან დაზარო მადლიქენი ქვაზე დადე, არის, არის რაღაცა ამაში. ხო და ეხა თუ გახსოვს, მაქვს ის მაისური. და დაგითმო. შემდეგი ახალი ამბავი რუმინეთიდან, რუმინეთში გზა გაიხსნა, რომელიც არცად არ მიდის. 200 მეტრიანი გზის მონაკვეთი, რომლის გაკეთებაც 100,000 ევრო დაჯდა რუმინეთის ბიუჯეტს ალბათ. დიდ მინდორს უერთდება და იქ თავდება გზა ბოლოში ზებრითა და სტოპის ნიშანით თავდება. ეს შეიძლება ქალაქის მერიის თქმით გზის გახსნა იმ ადგილის გამოცოცხლების ერთ-ერთი ნაწილი იყო რა. აი ეს აქ ხო არის სახლი ვიღაც, აი ეს კაცი გამოაცოცხლა. მაგრამ არის ესე მარტო. რატო ეს კაცი და იმის უკან რომ მინდორია ისიც. არსად არ მიდისო არ არის სწორი. იქ რა აშკარად რაღაცა ბოძი დგას. და იმ ბოძამდე არ მიდის. არა, იცი როგორ არის? რა დაჭდაო? მე უფრო მაინტერესებს. 100,000. 100,000 ევრო. ხო. რამდენი მეტრიანი გზა არის? 2 კილომეტრია. 200 მეტრიანი გზის მონაკვეთი. 200 მეტრიანი. ესეც შენი. ჩვენთანაც ეგრეჯდება. რუმინეთში გაინტერესებს რა ჯდება კვადრატი? არა, გრატვალა ფასები. არა, ჩვენთან ძალიან ხო არის პარავენ გზების. მეცნიერება თაგვებს მათთვის შექმნილი სპეციალური პატარა ავტომობილის ტარება ასწავლეს. და აღმოჩნდა რომ თაგვებს
მანქანებით სეირნობა საკმაოდ მოსწონთ და ეს მათ ნერვულ იმაზე კარგად მოქმედებს. აუ ამდენი რატო გამოიკვლიეს არ ვიცი მაგრამ ეს თავს დააყავს მან. ხო. აი ნახე შევიდა და წავიდა. მეჩქარება მე სამსახურში მიდიოდი და ამუღამა ნახე როგორ უნდა მოატრიალოს. ხო, ანუ რაღაცა დაუდეს ნახე. საჭმელი დაუდეს მე. მოკეცა. მე ვიდა. კარგად დააყავს, მაგრამ მე არ ჩაუჯდება. მაინც რა. ო, სიახლეების მაშინ. შე ბიჭო, ადამიანს ჩაუჯექი და ისეთი ამბები მოყევდა. თავს რო ჩაუჯდე. ერთხელაც როყვება, ერთხელ მივდივარ, მეცვა იმაისო. მიჩერებს თაგვი. ეს კუდი როა გადმოყოფილი მანქანიდან. ის აი შერო ხელი გადმოყოფილი. და ჩარა რომ მიდის აკანავს. იმას აკეთებს რა ეს. გამოგვიგზავნა ანანო შუბითიძემ საევაკუაციო გასასვლელი. საევაკუაციო გასასვლელი. ანუ სადაც არ უნდა წახვიდე, ყველგან საევაკუაციო გასასვლელი. იქნება ორი გასასვლელი, საევაკუაციო. შეიძლება კაცებისთვის იქით არის და ქალებისთვის აქეთ არის. ევაკუაცია რო იწება, ესე ცალ-ცალკე. თუ ტუალეტშია ესა ევაკუაცია. აა, ევაკუაციაში რა იგულის ხმება? მიხარდ კაცები იქით მიბიხარ. მე ვარ საევაკუაციო. როგორ რაზე? საევაკუაციო გასასვლელით გასული გემიდან. რატო? ბიჭო, გემზე ვიყავი და იქ ესე წესია. აისბერგზე ეჯახა დიდი გემი. ესე იწება იმ დრამაისური გეცვა. დიდი გემი იყო მართლაც რომ და გემი არ გადის სანამ არ ჩაატარებენ იმიტაციას ჩაძირვის რა. ჩაძირვის ხო, მეც ყოფილიყარ. მეც ყოფილიყარ და მეც ეგრე და დაიძახეს რომ აბაო, გავიქეცითო და ეს ბილეთი რაც მქონდა, რაღაც პლასტიკური ბარათი, რაღაცა ნომერი აწია, ეს არის ძირითადი საბუთი შენი იქრითიცხა და რომ მირბიხარ ამას აჩვენებ და გეუბნებიან იქით და გავიქეცკებ და მივირმინეთ ბუფეთთან. იცი, იცი მოყოლა. არა, რა თქმა უნდა, მოყოლა ამას ამასთან მივირმინეთ. ხალხი გარბის გარეთ შენსაც წახვალ რესტორანში. შევიდით რესტორანში და ეხა ვიყურები ფანჯრიდან და ყველა ხალხი დგას ამ ნავებთან რა. მარტო ხარ? არა, მე და მოხუცი ამერიკელები. მივხვდი რომ ჩვენ ვართ ჩასაძირხავი. ანუ ვიზე ძარღელავეთ რა. ჩვენ გადაგვარჩი. მერე ჟიბეთი თქვენ ვერ გაგიძლებთ, ხო? ძალიან ნელა მოუგროვდით ჩვენ რა. მეც ახლა არ გამოვირჩე, ხო? და შე რატომ მოხდი ამ სასტუმროში? აუღეოდი, არ ვიცი, იმ ნომრით იქ მომიწია. ვიკითხე, მე ვთქვი რა ხდება, ვერ გავიგე. უნდა დაუყვე ამ თქვენ გემს. არა. პირველი რიგის შლუპკას რა ქვია ფაქტობრივად? შლუპი. ნავი. ხო. სამაშველო ნავი. ნავებით ჩადიანო ისინიო, ესენი ყველა რო ჩავლენონ და 5000 კაცია, როდის ისინი ჩავლენ. თქვენო მე აი იქო გასაბერი რაღაცნაირი ნავები როა, თქვენო იმით ჩაგიშვებთო რა. იქ ჩაგყრითო. მე მთელი გზა ვწილობდი რომ ეს ვიღაცისთვის გამეცვა. კარგი ნომრები დავიმახსო. მაგრამ მართლა გიონები ეს რესტორანში ყველა დამცინო და აღნიშნეთ მე ეს რესტორანში. ქართველი ვიყავით, ყველას რაღაცა შლუპკა შეხვდა და ნავი. ნავი, მე შემხვდა რესტორანი. მაინც რაღაცა არის და რაღაცა არის. შემდეგი ავტო საგზაო შემთხვევა არის შემდეგი და ესეთი ნახე დაეჯახა ის ქალბატონი პატრაზე მიეჯახა იმით რა საკეთებ უკაცრავად და გავიდა და ნახე და მაგარი ვერ დაგვა და ბეყენ კიდე რო ეხმარება აკა გაუსვა რა და სიძახიან მაგას აკოცა ხო ოპა აქ უკვე გადაუარა ნახე დაეჯახა ის ქალი უფრო დაზარალდა აი ესეც საგზაო შემთხვევაა. ვა, ბიჭო, არა და თაგვებმა ისწავლეს და. რაღო. თაგვი დადის მოწესრიგებულად პატიოსნად. ესეთი ბოცო დაჯახება დაგმართნია? ა მოდი ახლა სიმართლე თქვა, ის კაციც არ მიდის თლათ თავის. აიდა, წარა ისე მოძრაობს. სადმის, აიდან მოდის? და ის ხა აი რატო დადის? ჯიგარი ხარ ხალბატონ. ჩემი ცნობილი ზადნი, გაგიგე ესეთ ტერმინი?
შენი არა, მაგრამ ესეც საერთოდ რომ გაიზარნია ხო გამიგი. მე ზარნიში ჩავდებ, რაღაცას თუ არ დავარტყი, მანამდე არ ჩერდები და ამიტომ ესენე რაღაც ზამშიათ მემართება, რომ ხანდას კოცნი და ხანდას. მართლა? დრატო, რატო ვერ ჩერდები? ბიჭო, თავი არ მიტრიალდება 180 გრადუსზე. ამ სარკეებით მე ვერ მივეჩი. ამას ვერ აკეთე? აა, 180 გრადუსზე დატრიალდება. იხე, იქით ვიყურე. აბა ეს ზადის ჩაგდა და ესე მიდი. ხა თვალებს ხუჭარ ვაი. ნახე. რომელიმე ადამიანს ამოვარჩევ და იმას უყურებ რა. წესით იმის რეაქციით. რაღაცნაირი მეთოდია. ჯანელა თუ შეხვდა გამორიცხული არ და ეს მიდი. ესეთ ადამიანს არ უყურებ. ხო და ესე ურაცგუნებ უკან რა. მარა მივისწავლე რომ ძალიან ერთად თუ წამოხვალ, დიდათ არ დააზიანებ. ხო, რაც არ უნდა დაეჯახო. ძირთად არც გიჩივიან. ეე, ხელის ჩამოთმევით და მე წამოხვალ მოვა. თან შეგანდა ხო, აჰაუ. ხლაბუცი ხო? კი. ჯობი ადამიანს ამოარჩევ და ნენა მიდიხარ უკან. აბა, სახეზე ხო? უკვე ჩეკები. აი, წამოხვალ უკვე ზედმეტი. აი, ეს იყო დღეისათვის ახალი ამბები, რაც გქონდა, გადავდივართ ტრადიციულად ჩვენს გადაცემის მეორე ნაწილზე, სტუმრის ნაწილზე და დღეს ჩვენთან სტუმრად არის გურამ კაში. ოპა! გამარჯობა. როგორ ხარ? მოკლედ. კარგად, კარგად თავად. გიგულეთ საქართველოში როგორ იქნა რა? ორი წლის მერე, ხო? ხო, მართლა ორი წელი ვცდილობთ რა. მოგიყვანოთ, სხვა შორის პირველივე იმაზე რა ქვია, რომ თხოვეთ მომწონეთ, რომ მოვალა უცილებდა თუ ვიტყვი. ხომ არა, არა, არ ვიყავ რა. აქ ჩემი წლია. არა, ნუ იმიტომ რომ ჯერ ჰოლანდიაში თამაშობდა, მე ამერიკაში და ძალიან ისე უწევ თან ნაკრების თამაშის წინ არ უშვებენ ხოლმე. ხო, უფლება არ გვაქვს რომ სასტუმრო დავტოვო. ან რამოდენიმე ჯერ თხოვე პრეს ოფიცერს რომ გამოვიში, მაგრამ არ გამომიში. და რა რაღაცა სახელი გაქვთ გაფუჭებული ხოლმე თუ რატო აფუჭებები? ო, ფეგბურთელები ხო. რამდენი წავიდა ეთქო ვიღაცა მოათრია. ო, რა. ვიღაცა იქა ორი ჯიგარი. ლუდები და რაღაცა. ძალიან უყვარხართ მაყურებლეს. საჭები. ჩვენთან როცა იგებთ ოღონ. როცა ანუ ხშირად. როცა აგებთ ხო წარმოგიდგენია. მარა ეს არის, სხვათა შორის ისეთი აგრესიული მაყურებელი აღარ არის ახლა. ეს სელფის თაობა წამოვიდა უფრო ტრიბუნებზე. და ეს სელფი და გინება არ გამოდის რა ერთად, დაკვირვებული. ეს რო გიჭირავს და თქვენი უსისხლო რა. ხოდა? ამიტომ ის არის უფრო სხვანაირი ის არის. ისმის ხოლმე თამაშის დროს მაყურებლების, აი ვიღაცა ერთი ჯიგა რო წამოდგება ხოლმე და რაღაც მითითებას რო აძლევს ფერმა. კი, რაღაც ხანდახან შეძახილები ისმის განსაკუთრებით. რატო არ უჯერებს? იმათმა ხო იცი რა. ისე ხო არადგება ის კაცი. ის ხო უკეთესად ხედავს. აი საერთოდ ფეხბურთი გამოირჩევა იმით, რომ ყველა აბსოლუტურად მე ძალიან სულ თერკოვი ამ სპორტში, მაგრამ პუშინ შევამჩნე, სხვათაშორის უნდა მოყვე ეგ ამბავი. პუშინ საურჩო დარბაში ვიყავ. ან შეერთვი, მე მეკონა გავძვერი და შევდივარ დარბაში და ნუ ხა ირაკლი რაღაც ვარდისფერი განტელებით ვარჯიშობს. ვარდისფერი განტელებით გამოტოვებს. დეტალი გამოტოვა და ანუ მეორე დღეს მოვდივარ რა გადაცემაში 4 წელია მე ხო წებიდან. ოდა მივედი და ირაკლი როგორ ხარ მე? რა და გამარჯობაო. გაატრიალა თავი. აი ესეთი გამარჯობა. არა მე მიცნო მე ვარ. მიცნო. ფანიეგო ნა. ხო ეთქო ხო და ძალიან მომწონს თქვენი გადაცემა. გაატრიალდა. და ნუ ხვალ მოდივარ მეთქი თქვენთან ხო და აა ხო ვახრო მეკონა რომ არ შემეჩა მეკონა ხო ორი წელი რომელს უნდა ჩემი აქვს აკეთ მოტრიალ და გარდა შეხარი ხო ფეხბურთი აი მე და რა ხდება ertquakes-ში აა ბოლოს 6 თამაში მე მოვიგეთ და
გამოვარდით პლეიოფზე. რა კარგად გამოძრა, ნახე, 6 თამაში ვერ მოვიგეთ. მე წავაკეთე. ორი პრედვი თამაშით. არ გვეყოლა პლეიოფში გავსულიყავით. განსხვავება ვთქვა. და რაში გახვედით? შემულებაში, შემულებაში. ეხა დაფიქრდი რომელი ჯობია? ეგ რისი ჩემპიონატია? კალიფორნიის? არა, მთელი ამერიკის რა. ამ ხევა Major League ხო? ხო, და 28 გუნდი და 2 გუნდი კიდე ემატება. და კალიფორნიაში ბლატაო? ვერა. ვინ? აბა, აბა, ვინ ბლატა? ბლატანას გუნდი არის Galaxy, LA Galaxy და LAFC არის. ეს 2 გუნდი ბევრად ჩვენზე დიდარი ოფში არის. დიდარი თქვი, თორზლიერია თქვა. აკაც როგორ გამოძურა ის გუნდი ჩვენზე მთითა. ხო გითამაშია ზლატანის წინააღმდეგ, ბევრი ალბათ. ის არის მოტროკია ძალიან. აი გოლიათივითაა და ეხა როგორ იყო იცი ისე დაემთხო რომ ორი თამაში ქონდა ორ კვირაში რა და ესე ელ კლასიკოს ეძახიან მან რა როგორც აი ბარსა რეალს ეთამაშება მთელ ამერიკაში არის ჩვენი და მაგათი თამაში რა დაპირისპირე გუნდები ვართ და ერთი თამაში მოუგეთ აუ 3-1 და ზლატანა გაცოფებ ვერ შეაგდო გოლი რა ვიყვანდი და გოლი ვერ გაგვიტანა და მეორე თამაშია მეორეს გასვლას უგებთ 3-1 და ჩემის მარი მაგარი ფანი ზლატანასი რა და თხოვა მაიკა თხოვი თხოვა და ბიჭო მე შინია ამის რა გამწარებული ყავს ორი თამაშია თან გოლი ვერ გაიტანა თან გადაგახერ თამაშს და ორი თამაშია ზლატან can I have your shirt მეთქი რა ჩუმა თუ თხარ და გამოხედა და გაიხედა ხო დამაიკნო რა ხო არ მომცა მაიკა მაგრამ მე რა ჩემს მას არ მის მე არ მინდოდა მაიკა შეიძლება ვერ გიცნო კაკაბაძეს ჰოლანდიაში თამაშობდი დიხანი მე გადახედე დიდი განსხვავებაა ანუ აი რა რითი არის განსხვავება თამაში იცი რა იქ უფრო სანახაობრივი ფეხბურთია რა უფრო მეტი გოლი გადის ხო რა მაყურებელი ითხოვს მეტ გოლს რა შეიძლება რა და 0-0 აგიწ ხო და ანუ აყურებელი რო ითხოვს ცნელებიც ისე ალაგებენ თამაში რო ბევრი ფილოსოფია შემტევი შემტევი ფეხბურთი იყოს და ყველა შემტევი ფეხბურთს თამაშობს ხო და რა უფრო მეტი გოლიც გადის რა ჩემთვის მე არ მაწყობს აი ცენტრალისტის კარგია რო ბევრი გოლი გადის მაგრამ საქართველოს ნაკრებზე ველაპარაკოთ რა ეს ჰოლანდია ვითომ ძალიან გაინტერესებს ახლა ისე ვიქხი იქ ხომედი ისე მე რა მაინტერესებს ეს რო გაგვაგდო არა უშავს მე არ დავნებდი მიდი ჩვენთან თამაში ქართულ სტადიონზე რაღაცა უცნაური ისა მაყურებელი ჩვენთან ამბოლ დროს დაიწყო რომ ბევრი ხალხი იკარგება თამაშის იკარგება ხო როა ცხადებენ ხო გესმით აო ვიღაცა გიორგი ჯანელიძე გამოცხადეს ტრი იმასთან სალაროს ხო და მაგ დროს ეხა როა ცხადებენ რომ ვიღაცა დაიკარგა დალაუნდენბურად იხედები აქეთიქით რა ანუ როა წლის ბავშვი და იკა ინსტინქტია რა თქვენ არა გაქვთ თამაშის დროს ვიღაცა დაიკარგა ბავშვი ხო არა და ამ დროს იქიდან ვიღაცა გამოვიდა ჯერდან შაქირი ან ვიღაცა და ლამაზი კითხვა იყო თუ დაუხვი არ გვაინტერესებს ჰოლანდია ამერიკაო მე რა თქვა უნდა ალბათ ის კითხვა რომელიც ყველა ქართველს კალიფორნია კარგი შტატია იდეაში რა ანუ ძალიან მაგარი ხო და ადვილად მოეწყდა კარგია თვითონ მისტირი ჰოლანდიას აუ არა საერთოდ არ მენატრება მართალი რო გითხრა ისეთი ამინდებია იქ საცხოვრო ფიქა სახოსეში სახოსე იცის არა ეს სკოლასთან შიქ სანხოსე ეგა ცოტა მოშორებით ტაიმს სავარჯიშო მოედანთ რა უაკო შეთანხმებს თუ მეზობლები ხარ მეზობლები ვართ კი ჩემი მეზობელიცა აკრა იყვეთება ეს რაღაცნაირად ამ ფეხბურთში სად არის შენ მეზობელი შენ კორპუსთან ცხოვრო შენ კომპლექს ცხოვრობს ვაკო დვალიშვილი შენ ხუბუტია ანანიძე ეზოში არ თამაშობ ხო გიორგი მეკარე ხო შეიძლება კარგი მეკარე ტელევიზიების ტურნირი რო იყო მე საუკეთესო მეკარე გახარ მაგრამ კი კი ხო ესეთი ძან დინჯა თარ ერთ კუთხეს რომ მოერჩეს დგას და ბედიათ ისეთი ვერაც არა შენ არ გინახავებული დადის შენ არ გინახავს საუკეთესო თავდამსხმელი ვინ გახდა ის ერთი ბიჭი იყო ნაკლების თამაშები გვაქვს ხა წინ ხო ერთი შვეიცარი არა პერ
რაღაცა დაწყებული და აი იმას ყვებოდა ერთი ბიჭი. ხო და ვერ აგძელებს რა ჯიგარი. ერთი ბიჭი. ნერვები ისხება, ხა მე ფეხბურთზე რატო ვლაპარაკობ? აკრების თამაშებზე მაინტერესებს გაზაფხულზე გვაქვს ორი ძალიან მნიშვნელოვანი თამაში იმედია. ნუ ერთი გვაქვს და მეორეც იმედია. მეორეა იმედია მეორეც. რა და რა. ბელარუსთან, ბელარუსთები თბილისში თუ გავაგდეთ მერე ვიღაცასთან და ისიც თუ გავაგდეთ ევროპის ჩემპიონატზე გავდივარ. აა ეს ის ახალი ფორმულით რო. ხო, ხო, ხო. ხო. და როგორია მან ბელარუსები გასა. სურვილი რა თქმა უნდა არის რომ ლუკაშენკომ და რეკა. კი, და ხო, ალბათ ჩემ კარიერაში და ფეხბურთელის კარიერაში ხო მნიშვნელოვანი თამაში არის რა. რაღაც მიღწევა რო შეგვილია. ხო, ნაკრები სანაკრებო დონეზე ეგეთი გადამწყვეტი რაღაცა. ხო, ესე შორს არ გავსულოთ რა და შანსი გვაქვს. ესე ახლოს ჯგუფთან ევროპის ჩემპიონატზე არ ყოფილვართ. უკვე სუნი რო გწევს. მაინც ნახე გასტრონომიულად ახსნა. სუნი რო გწევს ჩემპიონატის რა. ენა, ენები როგორ ვიცით ნაკრებში? რამე ეგზოტიკური ენა ვინიცის? აი ჰოლანდიური. მე ალბათ ჰოლანდიური. თული ენა არის ჰოლანდიური? საშინელი, საშინელი. ხო, ანუ გერმანულთან ახლოა რამდენი. კი, ხა როგორ არის ჰოლანდიურად? ხლას. აა, ხო, ეგ ადვილია. კარგი, როგორ აიცი? არა. ხუი. ხო. ვა. ხუი? ფინლანდიური ნობისა. კარგი ჭიქა, მაგალითად ხუი ხლას არის. ჩიგულები რაი მარა, კარგი ჭიქა. კარგი ჭიქა, ხუი ხლას. და როგორ არის ფინლანდიურია? ხუი მორხენალმალ. ალამ ალამალ? ხო, ყველას. აა. ყოველ დღე საცემი ხარ. დილა თენდება უკვე საცემი ხარ. აბა. სოკერი პოპულარული ხდება ამერიკაში. კი, საკმაოდ, იცი რა, ერთი წელია იქ ვარ და უკვე დიდი სხვაობა არის, ხედავ, მაყურებლები უფრო მეტი არის რა. აა, ამ ამ წელიწადში იქნება ის ის და და ხალხი ცნობს ქუჩაში. იქ არ. აუ, აქ ხო რა. გურა ჯიგო. მაგრამ აქ ბიჭო, აქ ჩვენ რაღაცნაირი ხალხი ვართ. ქუჩაში შეიძლება ვერ იცნონ, მაგრამ თამაში რამდენი კაც მომხტარა და ჩასაკუტებლად რომ მოდიან შუა თამაშის. თამაშზე აწერია გვარი და. ორივე, მაგრამ თამაშზე ესეც იცნობდა. ის ადამიანი ხო ძალიან უნდა გიყვარდეს, რომ არადაწინა თამაში გადახდეს სტადიონიდან და მეხვიდე და შევარდე და ჩაეხუტა და ქუჩაში ვერ ცნობს ანდრო. ბორნის ფერგანტელებზე მე დაგედავ. არ მიდას პუმართან რაღაცა გავარჩიო. ეს სახალხოთ რო იყოს. გერმანიასთან იყო ძალიან ბოდია. ერთი რვა კაცი გადახდა. ახსო? კი. ყოველ ხუთში ვიღაცა ჩარბოდა. ჩადენ შენ გადამხტარ ხარ სტადიონზე? კი, ეს რომ მოკუცხოს ვერ ციჭერა. არ გადამხტარ, მაგრამ ერთხელ გადაგვივარდა. არა, მე მოწესრიგებული გულშემატკივარ. კი, თავისი გაზეთით მიდის. გაზეთით არა, მივდივარ სველი ხელსაყრელად. როს სკამი მაქვს აწმენდილი ალბათ 160 სტადიონზე. ჩვენ რეგიონში არის ყველგან ბინძური სკამი, რატომღა. სომხეთში, თურქეთში, რა ვიცი, სადარ მიწმენდია სკამი. მარტო შენსაც წმინდაო თუ გარშემო? თუ სექტორს. ერთი ორი საათი დადრეგე ხოლმე. ხომ რა შემთხვევა რომ კარგად გამიწმენდია და ვიღაცა მოსულა ჩემი არა. ვაი, მაგარი. აი, ყველაზე კარგია რომ მოდის და რომ ნახასაც მინდოდა რომ გელოდეა. კარგად მინდა, უგატრა ჩემი ადგილი. სომხეთში იყო. კაი, შეგვიძლია გადავიდეთ მესამე ნაწილზე ჩვენი გადაცემის. ამჯერად შევეცადეთ რომ ფეხბურთთან რაღაცა კავშირში ყოფილიყო, თუმცა თქვა ფეხბურთიც არ გამოვიდოდა ეხა, იმიტომ რომ ნუ არა სამართლიანი იქნებოდა. ესე თამაშს უხდება მე ისა ვარ. აი, მოდი იმას ვქნა და მე რეკავ. მამალი, მამალი. არა, არა, ჯერ ავირჩი. მამალი არ, მე ისა, ვიღაცა ცნობილი ფეხბურთელი როხა რა. აა, ნახე და ხერას. მე ხაშია, კაშიო ვარ. ჩემ შვილს არ უყვარს რონალდო რა, نيكოს. აი, აფანატებს იუვენტუსზე და რონალდოზე. და ძალიან მომდენბულია ფეხბურთზე დადის 5 წლის არის. იუვენტუსზე რატო აფანატებს? ალბათ ხვდები. ხო. და მოკლედ, ეზოში თამაშობს დიდბიჭებთან და გოლს რო იტანს ხოლმე. იმ რონალდოს დახტომას აკეთებს რა. დიდებთან ვერ მოახერხა რომ ბურთ შეხებოდა საერთოდ. რომ დარბის გამწარებული და ამ დროს თავისი გუნდიდან ერთ-ერთმა გაიტანა გოლი და ეს მივარდა გახარებული. მე რონალდო ვარ. სხვა მომენტი ვერ ნახა. და ეთა ის დახტომა? არა, იმას ჩაეხუტა და მე რონალდო ვარ გაახარა. მაგას იძახი ხო? რო რო იცოდეთო რა. ანუ ვინ ვინ არის? ხო. ბავშვობაში ხო ვიღაცა იყო. კი, მე ვამბასტენი ვიყავი ხო. ვამბასტენი?
შემიძლია ეხაც ვეღავ. თუ საწინააღმდეგო გვარ გა? მე ვიქნები შვაინშტაიგერი. ვინ? შვაინშტაიგერი, რა ჩოგურთელი ცოლი ყავს და რაღაცნაირი კავშირი იქნება რა. მე ვინც დარჩა რა. თავისუფალ თუ დარჩა ვინმე? პაპენი. ეს იყოს ბაბანგი და ტიჯანი ბაბანგი. შენ? მე ვიქნები ისა რა. კარგი. ჩენ კტოსუნი. ო, გადი. გავიტანო ხო? ვინ ჩენ კტოსუნი არის ფეხბურთელი თუ უბრალოდ დაასახელა პოლიტიკოსი? ძალიან მაგარი ფეხბურთელი. მოკლედ, მესამე ნაწილი ჩვენი გადაცემის არის განსხვავებული, მაგი და აღარ არის. მე გვაქვს პატარა კარები და აჰა. დამკიცე? აუ, ეს გავოფლიანდება ხა და გავწევი. ამიტომ ფეკარებში დაუდგები. და მოკლედ პირველი დისციპლინა არის ესეთი უკუღმა ფეხბურთი ქვია რა. მანუ არის რომ უკუღმა უნდა დაარტყა ქუსლით და მეკარეც უნდა იდგეს უკუღმა და ესე უნდა აიღოს. არა, გადახდეთ, არ გამა. ესე უნდა აიღოს. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიქნებით ჩვენ წინააღმდეგ. და თუ გინდა გავიყოთ რაღაც ჯინსის სარაჭკიანები ერთად ვიქნებით და თანერჩენები ყველა. ჩენები ვინც გინდა გაყოთ. კაი, მე მეკარე თუ არ მაშინ ჩენ კტოსუნი აღარ ვიქნები. აუ! აუ! ტოლდო, ტოლდო ვარ. აუ, ხარია რა ტოლდო. ისი მეკარია ტოლდო. იტალიის იყო. იყო, იტალია. მე მეგონა ესეც ვიღაცა მოძებნე, კორეელი. აი პირველ თამაში გავიყოთ, მოდი ეს ჩვენ ვიქნებით ჩვენ წინააღმდეგ. პირველი დაარტყი შენ და ჩვენ დავდგებით კარებში, მორიგეობით, ანუ 4 დარტყმა მოგიწევს. მერე 4 შეგაღება. კაი. ესე გავაკეთე. 11 მეტრიანის ნიშნულთან და კიდე აგერებურთი ფუატა თემოჩ არ დააკავოთ ჯერ. ნუ იყურები ოღონდ. აა ეგრე როგორ ნაავიღო? ეგ არის თელი მუღამი. ახლა? ხო. მაშინ არცი მან არ უნდა იყოს. არცი მან არ უნდა იყოს. იყურება. ჟინკო. დაი, მიდი. გათხარ? მე მზად ვარ. ვაჰ, ნახე იქნება. ლარზო. აი სადგან მომარ გავარმოცდა ექსი. შენ ამ ხელა ფეხი მე საკაიფო. ეს დომაძია. იქო გასავა, ნახე მას სხვა ტექნიკა აირჩია. აბა! მიდი გიორგიო, რას ლაპარაკობ? ო. ეგრე მე წამოუწებოდი შედავოცირო და. შეტყია ისე და უთხრა. დახვეული არ გამოვიდა? ნახე, ტონდო რო დგას მაგ. აქეთ დემოცია. მოიწია აქეთ, აქეთ აქ გიორგი, გიორგი, აქ. აი ნახე სხვა ტექნიკა აქვს. რაღაც ძელი ჯიგო. აზინო. აჰა. ერთი გოლი გაგშენ. ეხა ჩვენ. აა, ეხა ჩვენ ვთქვა ჩვენ ჯერია. კაი, ეს კაში არ იყოს ახიფათო. ეხა იწყება ვიღაცები გაბანგერები. შვაიშტაიგერი. მომწეთ რა, მოეძადე. ზადვარ. ვაა! რა მოხდა? მომიყევით. ძელმა იხსნა გურდავინა. მიდი. ვაა! ამი როკი აიღო. აი მე ღმერთო ლაბაზი არ დაეცემოდეს და არ. მიდი. მე ბაბანგი დავარ. ხო. როგორი მეორე? აი, ბავშვი მოჭიხო. სამშკები გაცვალე. და რის ხვა მოდის, გურავ. გაიწე ესე რო დავიჭე. ვინ მოდის ვინ არის რის ხვა? ტრამ არ არის მასაკა. შეგრუნდა? კი. ვაა, ეს არის რე არის. დამატებითი? არა, შემდეგ იმაზე გადავდივარ, თქვა. ერთი და ერთი, ხო? მაგრამ შემდეგი ტურიდან აღარ გამოდის. კაცები გურამის წინააღმდეგ. შემდეგი ის არა ქვია, დისციპლინა არის პულბოლი. და პულბოლში იგულისხმება ფეხბურთი ბილიარდის პრინციპით. დებ ერთ ბურთს, მეორეს და უნდა თქვა რომ მე კუთხეში ვურტყავ. აჰა. და სვოი რა, მოკლედ ესე როგორ ეგრე წოდებული. თავისი. მე მგონია რომ ალბათ ეს ჯობია. მოკლედ პირველი ვინ არის? შენ. ხოლობა გვანო ისოი. მიდი და აგვეხსენე. მიდი დათო, მე ფურთი რომ მეუღები, ესებს კარგია. ეხლა ჩემი ამოცანა ესეთია. ეს გავარტყა ტღს, ხო? და იქით კუთხეში შევაგდო. რომელი ეს შეაგდო თუ ეს შევაგდო? სარცი ხორგინა ფეხზე.
ფუ. არ ამაზე გარტყმარი ყველაზე ძნელი, ამიტომ ეს უნდა დადო ახლოს. მიდი აბა. ლოგიკური. მე ვიყავი პირველ მკვლევი. აი ხა ამას მოვარტყავდა, სადღაც გავიტან. აცალე გადიოდა. მიდი დადო, ბამანგი და შენჯერი. ა მე ვარ. ხო. მე ხა ფეხბურთელი არა ვარ კარგი, მაგრამ ფიზიკა მაქნას. ვარა ეს მაკია ნახე. გოლიადორი ვარ აბაკი, რო იცოდე რა. რა მოვიგონ, ხო? ორი გოლი კაშიასთვის მისა გატანილ ბაბანგიდას. იხსენი, მე ხადა ვერ გავიხსენე. აა, ნახე როგორი ის არის, ეშმაკობა. ანა ეშმოკება დათოს ხონდა მართ. ხო, ფიზიკა, კაცო. ვახშენ გენაცო. ძალიან ცოტა, ისა ვარი, ვარი. ვარი, ვარი, ჩაერ. ორივე უნდა გავიტან. ორივე არ შეერთი მეორე ხრა. აა, ორივე მეც შემეძლო. ერთი მოხდება მეორეს და ორივე გავა. ფეხი უნდა მოხდეს ერთს. ხო, ფეხი ერთ მოხდეს. გიორგი. არა, იმბურთის არ უნდა დაარტყას? მე ნებისმიერ თქვენ რა საპირებს არ ვიცით რა. მე მგონი თაურს აპირებს და დაგვენ. ჰა, ცა. ცა ესე. რაღაცა დათოს დარტყო მახსენდები. გოლი კი გაიტანა. ახლა მივხვდი მეკარი რა. აუ ჩადექი რა კაცო. ამიტომ არ ეს ის არის. მალაკოქვი, ამას კი მალაკო. აქედან ავაცილე აქ. ხო, რა უცნაური ამაში გამარჯვებული. ფიზიკოსი და ფეხბურთელი. მადლობა რომ იყავით, ძალიან დიდი მადლობა. ბაბანგიდა. ბაბანგიდა. ხო და უნდა თქვა ფიზიკოსი და ფეხბურთელი დავით ბაბანგი. ფეხბურთელი შენზე არ მეთქვია. ფიზიკოსი და დონდლო. თუ კიდე რაღაცა ტიტული. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან სტუმრად. წარმატებები პირველ რიგში ნაკრების თამაშზე ეხლა მე ამერიკაში და აბა თქვენიცით შემდეგზე ხო იცი უკვე შორიდან დაგინახე და გიცანე. შემდეგზე უკვე ჩვენ მოვდივართ რა გადაწყვეტილი ამბავია. მაგრამ ამით დღემდე ჩვენი გადაცემა დამთავრებულია. სამხრეთ ეთერში ცენტრიდან საქართველოს წარმოდგენა. ფერო კლაუ კრისტალბეთი იქნება ჩვენი სპონსორი. მადლობა. კაცების სპონსორია კრისტალბეთი. მუდამ ნომერი პირველი.